აღა უშვილობისა გმადლობთ ესა ახალკაცის მატრიცა გადაცემა რეალობაზე რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ დასაწყისში ტრადიციულად მოკლე რემარკა სულ ორიოდე დღის წინ დაფუძნებული ფონდი კომაგი დღეს საბანკო ანგარიშის გარეშე დარჩა. კონტროლის პალატამ ფონდის საქმიანობაში პოლიტიკური დაფინანსების შესახებ საქართველოს კანონის დარღვევა აღმოაჩინა და შესაბამისად კომაგის ანგარიშს ყადაღა დაადო. კონტროლის პალატის განმარტებით მიზეზი უცხოეთიდან მიღებული შემოწირულობაა. 17 მაის აღნიშნული ფონდის ანგარიშზე უცხოეთიდან საქართველოს კონსერვატიული პარტიის საგარეო ურთიერთობათა მდივნის ბიძინა გიორგობიანის მიერ, რომელიც პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წევრია და მჭიდროდაა დაკავშირებული ქართული ოცნების გეგმებთან, განხორციელდა 90,000 ევროს ოდენობის ტრანზაქცია. პოლიტიკური დაფინანსების შესახებ კანონმდებლობის დაცვის უზრუნველყოფის მიზნით ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა მიიღო გადაწყვეტილება გამოიყენოს კანონმდებლობით მინიჭებული უფლება და დააყადაღოს ფონდი კომაგის ანგარიშები, აგრეთვე განახორციელოს ფონდის ფინანსური საქმიანობის მონიტორინგი და შესაბამისი ადმინისტრაციული ღონისძიებები, ნათქვამია კონტროლის პალატის განცხადებაში. ვერაფერს იტყვი საქართველოს კანონმდებლობა კრძალავს პოლიტიკური მიზნით პოლიტიკური პარტიის მხრიდან პირდაპირ, ასევე არაპირდაპირ ფულის, ფასიანი ქაღალდის, სხვა ქონების, ქონებრივი უფლების, მომსახურების ან სხვა რაიმე უპირატესობის შეთავაზებას, დაპირებას, გადაცემას ან გაწევას. ამასთან იმავე კანონით მსგავსმა ქმედებამ შესაძლოა პასუხისგებლობის ქვეშ დააყენოს არა მარტო პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი, მათ სასარგებლოდ მოქმედი პირები, არამედ მატერიალური სიკეთის მიმღები პირებიც. რას იზავ, კანონი მკაცრია, მაგრამ უნდა აღსრულდეს. ბიძინა გიორგობიანი, როგორც კონტროლის პალატის განცხადებაში ანათქვამი, მჭიდროდაა დაკავშირებული ქართული ოცნების გეგმებთან, რასაც არ უნდა ნიშნავდეს ეს ფრაზა. შესაბამისად, მას პირდაპირ, ასევე არაპირდაპირ ფულის, ფასიანი ქაღალდის, სხვა ქონების, ქონებრივი უფლების, მომსახურების ან სხვა რაიმე უპირატესობის შეთავაზების, დაპირების, გადაცემის ან გაწევის უფლება არ აქვს. ქართული ოცნების გეგმებთან მჭიდროდაა დაკავშირებული კიდევ ერთი ბიძინა, ივანიშვილი. შესაბამისად, არ ძმას აქვს უფლება ადამიანური ენით თუ იტყვით ვინმეს რამე მისცეს. თუმცა სულ ცოტა ხნის წინ აღმოჩნდა, რომ მან მაინც ეს ჩაიდინა. პირველი ჩემი მიზანი იყო მოსვლილო, დიდი მადლობა მეთქვათ გამგზავრების წინ ბატონი ბიძინასთვის, იმიტომ რომ ეს ის ადამიანი, რომელიც უდიდესი წვლილი შეიტანა ფაქტიურად, მან დააფინანსა ეს მთელი ჩვენი საქართველოს დღეები იქ და პატრიარქის შემოგზანება. პარიზში არის გამოცემლობა, რომელსაც უნდა რომ გამოსცეს პატრიარქის ნაწარმოებები და აი ჩვენ ჩავდივართ ყველანი, ერთი 200 კაცი ჩავდივართ, აი ბატონი ბიძინას დამსახურება, დიდი მადლობა. ივანიშვილის დაფინანსებული 200 ადამიანიდან 198-ის ვინაობა ჩემთვის პირადად უცნობია. დანარჩენი ორი კი პაატა ბურჭულაძის განცხადებიდანაც ადვილი დასადგენია. თვითონ მსოფლიო ბანი და უწმინდესი და უნიტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. ქალბატონ მოგელაძეს შეუძლია ორივე დააჯარიმოს, კანონი ამას მოითხოვს. კონტროლის პალატის თემას ცოტა მოგვიანებით დაუბრუნდებით, მანამდე კი დღის ერთ-ერთი ყველაზე სკანდალური თემის შესახებ. დღეს ტელეკომპანია სტერეოში შეარაღებული პირები შევიდნენ. ჩვენთან სტუმრად არის ტელეკომპანია პირველი სტერეოს და სტერეო პლუსის დამფუძნებელი დირექტორი პროფესორი დავით ზილფილიანი. მოგესალმებით ბატონო დავით, დიდი მადლობა დაბრუნებისთვის. მესმის რომ ეხლა სატელევიზიო ეთერებში სასიროთ არ ხცალიათ. რა ხდება ამჟამად თქვენს ოფისში? ამჟამად ბლოკირებული, ბარიკადირებულია შესასვლელი, თანამშრომლები იმყოფებიან შენობაში და ყოველ წუთს მოველით რომ ეს ავაზაკები ისევ დაბრუნდებიან. დილამდე ყველა ვიმორიგებებთ, მე გადავინაცვლებთ საეთეროსთან სამორიგეოთ, იმიტომ რომ ინსტიტუტის შენობაში აგრეთვე როგორც ისეთ თანამშრომლებს ხელი არ გვინდა შეუშალოთ მუშაობაში და ხვალე დღის განმავლობაში ყველა აღონეს ვიხმართ ის რაც ჩვენ შეგვიძლია. რატომ დაიწყო ეს კონფლიქტი? თქვენ ხართ დირექტორი, დამფუძნებელი პირველივე დღიდან ამ კომპანიასთან. კონფლიქტი დაიწყო როგორც ისეთ მხოლოდ ორი მიზეზი მაქვს სათქმელი. ერთი ის იყო რომ ერთ-ერთი ჩემი კომპანია სტერეო პლუსი გადავაფორმე ჩემ შვილზე, რომელიც იტალიის მოქალაქია და მეორე ის მოხდა რომ 4 კვირის წინ მე თქვენს კომპანიასთან დავდე ხელშეკრულება დაზიანებული აპარატურის აღდგენასთან დაკავშირებით. ან ერთი ამ მიზეზი, ან მეორე. გელა ბეჟუაშვილის როლი მაინტერესებს თუ ამ საქმეში? გელა ბეჟუაშვილი ამ საქმეში არაბითარ შუაში არ არის. კრიმინალი არის ბატონი გელას ძმა, დავით ბეჟუაშვილი. ის არის გამოშვებებში გელა ბეჟუაშვილი იყო ნახსენები. შეეშალათ ეთყობა იმათ, იმიტომ რომ მე დავით ბეჟუაშვილზეა ლაპარაკი. პარლამენტარი დავით ბეჟუაშვილი. ასე რომ ის გახლავთ ტელეკომპანია პირველ სტერეოში და არა სტერეო პლუსში, რომელმაც თქვენთან დადო კონტრაქტი,
მოწილე, საკმაოდ მსხვილი მოწილე, 65%-იანი წილის მფლობელი და მან გააკეთა მთელი რიგი ფალსიფიცირება დოკუმენტებისა. Ну, ცხადია, როგორც მას შეეფერება, ეს მხოლოდ და მხოლოდ მას შეუძლია და ზოგიერთ იმ ჩინოვნიკს, რომელიც დღეს იუსტიციის სამინისტროში მოღვაწეობენ, საჯარო რეესტრში მათ შორის, მოხდა ის, რომ მან ფალსიფიცირება გააკეთა მთელი რიგი და დღეს კიდევ ორი ფალსიფიცირება მოხდა. მე წინააღმდეგ ალბათ მაყურებელი მე ხლა რომ ჩამოთვალო დარწმუნებული ვარ თქვენი ეთერი ამას ვერიტებს, მაგრამ მე გეტყვით დღეს რა მოხდა. დღეს მოხდა ყველაზე კიდევ უფრო დიდი ქმედება, უკანონო ქმედება მთელი რიგი ჩინოვნიკებისა. პირველი ის, რომ მე დღეს მივიღე და იტალიელმა პარტნიორებმა დამირეკეს და მათაც დღეს მიიღეს შეტყობინება იმის შესახებ, რომ ტელეკომპანია პირველ სტერეოში დირექტორის გადარჩევის შესახებ გამართება სხდომა, დამფუძნებელთა სხდომა. გაცნობებთ, რომ 2012 წლის 28 მაისს 15 საათზე გამართება სხდომა. ხელი მოწერილია ვასილ კობაიძე, ეს ბეჟუაშვილია. ეს არის ის მისი. რამდენი ადამიანია დამფუძნებელი რა? რამდენი ადამიანია? დღეს 28 არ არის. თქვენ არ მიაქციეთ ყურა. აა, დღეს 28 არის. დღეს 18. და დღეს ფალსიფიცირებული დოკუმენტაციით შევიდნენ საჯარო რეესტრში და მოახდინეს ვითომ დღეს ჩატარდა სხდომა. წარმოგიდგენიათ? კიდე კარგი რომ ხელთა გვაქვს. ნახეთ 16-ში მივიღე, 28-ში უნდა ჩატარდეს. ნე. ეს ერთი. მეორე დარღვევა ის გახლავთ, რომ მოსამართლემ დღეს თბილისის სასამართლომ დღეს გამოაქვეყნა წერილი და ჩაიდინა დანაშაული კითხველთა წინაშე, შეცდომაში შეიყვანა მკითხველი. მან დაწერა, რომ ის საჩივარი, რომელიც ბათო ბეჟუაშვილმა ჩემს წინაშე აღძრა, კანონით მას ენიჭება უფლება ხუთდღიან ვადაში გასაჩივრების, იგი შესაბამისი მოტივაციით. ამ შემთხვევაში მოპასუხეს გასაჩივრების უფლებით არ უსარგებლია. Ну раз უკაცრავად პატივცემულებო. განჩინება შეიძლება გასაჩივრდეს საჩივრით მისი მხარისთვის გადაცემიდან 5 დღის ვადაში. ეს არის გადაწყვეტილება. აქ უკვე ხა თარიღი. მე არ მიმიღია. თარიღებში მე დავიბენით 28-დან 18-ში არის მიღებული გადაწყვეტილება. ახლა თქვენ 23-მდე გაქვთ ახლა გასაჩივრების უფლება თუ მოკლედ მთელი კორიანტელია. როგორ არის ეს? კი, ყველამ დააშავა. დათო ბეჟუაშვილმა და მისმა ამსონებმა დააშავა იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრმა და დააშავა ხელსვადებ თვითონ სასამართლოს. დღეს მაინც ენება და ნუ შეიყვანდა შეცდომაში. ამაზე თქვენ ბატონო მოსამართლე აგებთ პასუხს. ბატონ დავით, ცოტა გულუბრყვილო კითხვა უნდა დაგისვათ. როგორ აგებს პასუხს მოსამართლე? თუ მე არ ვიცი. აი, როგორ წარმოგიდგენია თქვენ, როგორ უნდა მოერია? არ, პროკურატურას უნდა მიმართო ალბათ, მაგრამ პროკურატურაც ხო იუსტიციის დაქვემდებარებაშია დღეს თუ არ ვწდები, ხო? არ ვიცი. ერთადერთი იმედი მე აღარ დამრჩა იმედი. ერთადერთი იმედი არის ვანო მერაბიშვილის უწება, იმიტომ რომ ის არ იმყოფება ამის დაქვემდებარება, ანუ კონფლიქტი, ინტერესთა კონფლიქტი ალბათ არ არის. და კიდე რა დარჩა? დარჩა ის, რომ აი დღეს რომ შემოიჭრნენ 12 კაცი შემოიჭრა დღეს ტელევიზიის ტერიტორიაზე, ხო გითხარით რაც იყო? აქედან 5 ფორმიანი იყო. მე და მაშინვე დავრეკეთ პატრულში, პატრული მაშინვე დაუყოვნებლი მოვიდა. და რა, არაფერი. ეს ყველაფერი ძალიან მოს. არაფერი, მაშინვე წავიდა. ეს ყველაფერი ძალიან მოს მაესტროზე გამითარებულ მოვლენებს, არც ესე დიდი ხნის წინ, როდესაც ტელევიზიაში შეიჭრნენ ადამიანები, მათ შორის ზოგი ფორმიანი, ზოგი უფორმო, ზოგი შეარაღებული, ზოგი არა. ეთყობა აპრობირებული წესია, მე არ ვიცი, მაგრამ იცოდეს რა ყველამ. აი ხო ბეჟუაშვილო შეგაკვდები, მაგრამ არ მოგცემ საშუალებას. არ მოგცემ საშუალებას. შენის თანები ვერ გაიხარებენ საქართველოში, იმიტომ რომ წერი ხარ საქართველოსი. მადლობა ბატონო დავით, მე მგონი ყველაფერი გასაგებია ხო. იმედია რომ თქვენ სიმართლის დამტკიცება შეძლებთ. 28-მდე პრინციპში დრო არის. თუმცა ეს აღარ მუშაობს. არა, უკვე შეცვლილი აქვთ. შეცვალეს დღეს ვადა, ფალსიფიცირება გააკეთეს და უკვე შეცვალეს ყველაფერი. ერთი კითხვა მინდა, უბრალოდ კიდე ერთი რაღაცა მინდა კითხოთ. ტექნიკასთან დაკავშირებით, მეცხრე ხის ტექნიკასთან დაკავშირებით. რა ჭირდა ამ ტექნიკას? ტექნიკა ცალსახად, როგორც ჩემი ასევე უცხოელი ექსპერტების მიერ, უკვე შეფასება მივეცით ამას, ცალსახად დაზიანებულია გარეშე ზეგავლენით. არ არის დაზიანებული ტრანსპორტირებისას და არ არის ფაბრიკის ბრაკი. წუმი. სხვა ვერაფერს გეტყვით. თქვენ თვითონ დააზიანეთ თუ სხვამ დააზიანა, ეს უკვე გამოსაკვლევია.
ჩემამდე მოვიდა დაზიანებული და სალსახად დაზიანებულია გარეშე ზე გავლენით, ზე მოქმედებით. ეს არის ნადები ველებით და ნადები პოტენციალებით. დიდი მადლობა ბატონო დავით. დავით ზილფიმიანი, ტელეკომპანია სტერეოს და სტერეო პლუსის დამფუძნებელი დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. ამის იმედი მახსოვს, რომ შეძლებთ თქვენი სიმართლის დამტკიცებას. მადლობა. დარწმუნებული ვარ. ჩვენ კი განვაგრძობთ მატრიცას. ისევ კონტროლის პალატის თემას დაუბრუნდებით. კონტროლის პალატის თემას დღეს დიპკორპუსის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე ქართული ოცნების ლიდერები განიხილავდნენ. შეხვედრის დეტალებით მატრიცაში თეა წულუკიანი. რამდენიმე საკითხი იყო დღეს განხილული, სამწუხაროდ შეხვედრა დახურული იყო, შესაბამისად ჟურნალისტებს არ მიეცათ შეხვედრაზე დასწრების საშუალება, არც დიპკორპუსის წარმომადგენლებს არ გაუკეთებიათ არანაირი განმარტება შეხვედრის დასრულების შემდეგ, ამიტომ ჩვენ იძულებულები ვართ უშუალო მონაწილისგან თეასგან გავიკოთ რა ხდებოდა. თეა, რა არის ქართული ოცნების ძირითადი პრეტენზიები, თუ შეიძლება ითქვას, კონტროლის პალატასთან? მოგესალმებით. ჩვენ კონტროლის პალატასთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, არაერთი პრეტენზია გვაქვს, იმიტომ რომ მისი პარტიების მონიტორინგის სამსახური ქალბატონი ნათია მოგელაძის ხელმძღვანელობით გადაიქცა პრაქტიკულად პარტიებზე ზედამხედველობის, ანუ მაყურებლის ინსტიტუტად. საერთოდ რამდენთანაც მე ვიცი, კონტროლის პალატის ეს თავიდან ესე იყო ყოველ შემთხვევაში ჩადებული, კონტროლის პალატის ფუნქცია არის აკონტროლოს საბიუჯეტო ხარჯები. დიახ, ასე წერია კონსტიტუციაში. რამდენთანაც მახსოვს, ეს არის მისი მთავარი ფუნქცია და არა ეს არის მისი მთავარი ფუნქცია უზრუნველყოფილი კონსტიტუციით. მაგრამ თქვენ იცით, რომ გასულ წელს, როდესაც ბიძინა ივანიშვილი შემოვიდა პოლიტიკურ სცენაზე, ნაციონალურმა მოძრაობამ და იმ ერთპარტიულმა პარლამენტმა, რომელიც ბატონობს საქართველოზე, გადაწყვიტა, რომ მიეღო დრაკონული კანონები და კონტროლის პალატისთვის მიენიჭებინა დამატებითი ფუნქციები. რამდენად კანონმდებლობასთან, რამდენად შესაბამისია იგივე კონსტიტუციასთან ეს თუმცა? პრაქტიკულად დღეს გვაქვს სიტუაცია, სადაც კონსტიტუცია განსაზღვრავს კონტროლის პალატის უფლებამოსილებას ერთგვარად და ჩვეულებრივი კანონებით, რომელიც რა თქმა უნდა თავისი ძალით კონსტიტუციას ვერ უთანაბრდება, ამ კანონებით უბრალო და ჩვეულებრივი კანონი, რასაც ქვია სალაპარაკო ენაზე, მინიჭებული აქვს კონტროლის პალატის ერთ განყოფილებას, ასე ვთქვათ მარტივად, ფინანსური მონიტორინგის სამსახურს, ის უფლებამოსილებები, რაც პრაქტიკულად კონსტიტუციასთან შესაბამისობაში არ არის. როგორც ვამბობდი, ეს მონიტორინგის სამსახური გადაიქცა პრაქტიკულად მაყურებლის ინსტიტუტად ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებზე, მაგრამ აქაც ისინი შერჩევით მიდგომას ახორციელებენ და ძირითადად ქართული ოცნების პოლიტიკური სუბიექტები და არასამთავრობო ორგანიზაცია ქართული ოცნება არიან ძირითადი მიზანი. თუ განცხადებების რაოდენობით ვიმიჯელებთ, შევაფრთხოთ რაოდენობრივი ანალიზით და მასშტაბებით აგრესიის, რომელიც ხორციელდება სხვადასხვა ფორმით, იქნება ეს ჩხრეკები, ვერბალური აგრესია, თუ თავდასხმები თვითონ ადამიანებზე, როგორც მაგალითად იყო შემთხვევები, როდესაც გარდა ვერბალური თავდასხმებისა, ჰქონდა შემთხვევები, როდესაც ნათია მოგელაძე და მისი მოადგილე გიორგი ამირანაშვილი იბარებდნენ სამი კონტროლირებადი არხის და კიდევ მეოთხე ერთი პატარა არხი არსებობს, რომელიც რაღაც განსაკუთრებული სტილით გამოირჩევა საკუთარი საქმიანობისა, დაბარებულები ჰყავდათ და მათ ჰქონდათ დავალება, რომ ალყაში მოექციათ ამ არხის ჟურნალისტებს, ესა თუ ის მათთვის საინტერესო პიროვნება, რომლისთვისაც უნდა დაესვათ პიროვნული შეურაცხმყოფელი შეკითხვები. ამიტომ თავდასხმებს, აგრესიას აქვს ხოლმე სხვადასხვა ფორმა და ეს რატომღაც ხორციელდება ძირითად შემთხვევაში, 95% შემთხვევაში, მე შემიძლია ვთქვა, სწორედ ქართული ოცნების და მათი მხარდამჭერების. მოდი ბოლო შემთხვევა გავარჩიოთ, ვთქვა, ესე მენეჯმენტ სერვისთან დაკავშირებით. რა არის აქ სადავო და რატომ დაჯანინდა ეს კომპანია? ნუ 5 მილიონი ლარი არ არის პატარა თანხმობა. მენეჯმენტ სერვისი გახლავთ კერძო კომპანია და უნდა აღნიშნოს, რომ ეს არის ძალიან წარმატებული ბიზნესი. ის უკაცრავად ის ბიძინა ივანიშვილის ბიზნესია ერთ-ერთი, თუ ცალკე? ეს არ გახლავთ ბიძინა ივანიშვილის ბიზნესი. ბიძინა ივანიშვილი არც დამფუძნებელია ამ კერძო კომპანიის და მის საქმიანობაში არანაირი ფორმით მონაწილეობას არ ღებულობს. მას ყავს დირექტორი, ბატონი ბესიკ დემეტრაშვილი, რომელიც ხათაშორის გუშინ
გუშინწი, ნუ პროსტორად ნათია მოგელაძეს აერია სხვა კერძო კომპანიის სხვა დირექტორში, კერძოდ ბატონ ნოე ქინქლაძეში და გვიმტკიცებდა საჯარო განცხადებით, რომ ნოე და ბესიკი ეს ერთი და იგივე ადამიანები არიან. უკვე აქამდე ვართ მისული, არის პოლიტიკური ნიშნით სამართლებრივი მოჩვენებები ხანდახან და ჩვენ გვიწევს ამის გაბათილება, მაგრამ მხოლოდ ეს რომ იყოს პრობლემა, რა თქმა უნდა, ამის გამო ჩვენ არ დავიწუწუნებთ. Problema არის შემდეგში, რომ ეს კერძო კომპანია, რომელიც სხვათა შორის, რომელსაც აქვს მართვაში ბათუმის დელფინარიუმი, რომელიც სადაც მან შექმნა 150 სამუშაო ადგილი, და ამ დელფინარიუმით თქვენ იცით, ამაყობს სრულიად, ასე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობა. ეს წარმატებული ბიზნესი დღეს დააყენა თვითონ ხელისუფლებამ დარტყმის ქვეშ. 5 მილიონი ლარის ჯარიმა გამოუწერეს მენეჯმენტ სერვისს შემდეგი მიზეზის გამო, რომ ამ კერძო კომპანიამ მოძებნა მესაკუთრეები, რომლებსაც სხვადასხვა რაიონებში საქართველოსი სურდათ გაექირავებინათ თავიანთი ფართი. ანუ შუამავლის როლი იგისა პრაქტიკულად. დიახ, გააფორმა მათთან ხელშეკრულებები და ამ ხელშეკრულებებში აგრეთვე მოიპოვა მესაკუთრეებისათვის კან თანხმობა, რომ ის შემდეგ ამ ოფისებს, რაც მოიყვანდა წესრიგში ზოგიერთ ნაწილს ამ ფართისა, რომელიც იყო ცუდგომარეობაში, გარემონტებდა მარტივად. გარემონტებდა და მხოლოდ რემონტს არ ეხებოდა. ზოგიერთი ოფისი ფართი იყო კარგ მდგომარეობაში, მაგრამ იქ საჭირო იყო დაყენებულიყო, ვთქვათ, ან კამერა, ან შეცვლილიყო უბრალოდ გარეგნული იერი, დაყენებულიყო ბანერი და ასე შემდეგ. როდესაც მოხდებოდა ეს სამუშაოები, ჩატარდებოდა, მესაკუთრეები აძლევდნენ მას უფლებას, რომ ის გადააქირავებდა მესამე პირზე. ეს გადაქირავება მოხდა სამ პოლიტიკურ სუბიექტზე ქართული ოცნების. ესენი არიან თავისუფალი დემოკრატები, რესპუბლიკელები და ეროვნული ფორუმი. და ეს პარტიები უხდიან უკვე მარტის თვიდან მენეჯმენტ სერვის კანონით დადგენილი წესით გარკვეულ თანხას. ეს სამზე იყოფა და სამი პარტია ურიცხავს ანგარიშზე მენეჯმენტ სერვის ამ თანხის 1/3-ს. თითო პარტია ურიცხავს 1/3-ს. რა შედის ამ თანხაში? აქ შედის ქირა, აქ შედის სარემონტო ხარჯები, აქ შედის 10% მოგება, ზედნადები, შედის ყველანაირი ტიპის გადასახადები. ეს არის ერთიანი თანხა. ნათია მოგელაძემ დაასკვნა, ოღონდ არ მკითხოთ საიდან, იმიტომ რომ არ ვიცი და ვეძიებ რომ გავიგო და მიჭირს გავიგო. ეს იყო სწორედ ჩვენი შეხვედრის საგანი დიპკორპუსთან, რომ ჩვენ ვერ გავიგეთ, არადა წესით მართსაჯულების მთავარი პრინციპი არის ის, რომ ჯერ თვითონ გესმოდეს რა გადაწყვეტილება გამოგაქვს, შემდეგ სხვას გააგებინო რა გადაწყვეტილება გამოიტანო და ვინც დასაჯი იმას ესმოდეს, რატომ არის დაშლილი. ამ გადაწყვეტილებაში წერია, რომ მენეჯმენტ სერვისმა თავისი ხარჯებით გაარემონტა ეს ოფისები და ამ გზით უკანონო შემოწირულობა განახორციელა პარტიებისთვის. მაგრამ საკუთარი ხარჯებით კი არ გაარემონტა მან, მან გაარემონტა და პარტიებმა მას ეს დაუბრუნეს რამდენიმე ჯერ, რადგან ის არის მომგებიან მდგომარეობაში დღეს. მისი ბიზნეს გეგმა, რაც არის ეს პარტიებისთვის გადაქირავება ოფისების, არის მთლიანად მოგებაზე აგებული. იმ აი ნახევარ წელიწადში თუ 11 თვეში რამდენზეც არის გათვლილი ეს ბიზნეს გეგმა, მენეჯმენტ სერვისი ღებულობს პარტიებისგან შემოსავლის მერე გადაანგარიშების სახით, საბოლოოდ მას რჩება მოგება 400,000 ლარი მოგება. ხადია, ნუ ნათია მოგელაძე ქირაში ჩადებული არის ის ხარჯები, რომელიც დაჭირდა. ხარჯებში არის ჩადებული ქირა და ბევრი სხვა რამე. მაგრამ ნათია მოგელაძე თვლის, რომ მოგება არის 0. მაშინ როცა მოგება არის ფინანსური დოკუმენტაციით დასტურდება 400,000 ლარამდე და გაუგებარია სადიპოვა მან, რომ მოგება არის 0 და ეს არის შემოწირულობა. საქმე გვაქვს ყველაზე მასშტაბურ უკანონო გადაწყვეტილებასთან, ჯარიმების გადაწყვეტილებას გულისხმობთ, თორემ ბევრი უკანონობა ჩაიდინა თავად მოგელაძემ და ბატონმა ამირანაშვილმა ბოლო კვირებში. ყველაზე მასშტაბური ჯარიმა, რაც იწვევს ორ ძალიან სავალალო შედეგს. პირველი არის მოცემული ბიზნესის გაკოტრება პრაქტიკულად, იმიტომ რომ მენეჯმენტ სერვის არ აქვს ის 5 მილიონის აქტივები. აქტივები არ აქვს, რომ ეს ჯარიმა დაფაროს. ამიტომ ის გაკოტრდება, ეს უკვე გარდაუვალია და პრაქტიკულად უკვე ნათელია. ეს ხდება იმ ქვეყანაში, სადაც ვითომცდა ბიზნესი ყავის. და არა მხოლოდ ჩვენი ბიზნესი ყავის, არამედ გარედანაც მოდიან ბიზნესმენები, რომ აქ აყვავდნენ. ეს იმ ქვეყანაში ხდება და აქედან გამომდინარე უკვე როდესაც კომპანია გაკოტრდება, ის იძულებული იქნება ჩვენ პარტიებს შეგვატყობინოს, რომ ის ვეღარ
მოგვაქირავებს ოფისებს და ჩვენ იძულებულები გავხდებით ვეძიოთ სხვა ფორმა. რასაც შეიძლება საერთოდ აი ეს შუამავალი კომპანიის ფონ არ შეიძლება პარტიოს პირდაპირ თვითონ ექირავებინათ უბრალოდ ოფისებს. იმ მომენტში რა მომენტშიც დაიწყო ოფისების ძებნაზე მუშაობა, ეს ჩაითვალა და ეს პარტიების უფლება რომ იყო ყველაზე სწორი ფორმა. თუმცა დღეს ჩვენ როდესაც დავდგებით იმის წინაშე რომ მენეჯმენტ სერვისი აღარ იქნება, აღარ იარსებებს გაკოტრებული იქნება, ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერს ვიღონებთ იმისთვის რომ ეს ოფისები შევინარჩუნოთ. არავითარ შემთხვევაში ის მიზანი, რაც ნათია მოგელაძეს დაავალეს რომ დაესახა, არ იქნება მიღწეული. ჩვენ ჩვენს ოფისებს რაიონებში არ დავხურავთ, თუმცა ეს იყო მიზანი. თორემ ბიზნესის გაკოტრება ამ თვითმიზანი არ არის. თვითმიზანი ალბათ არისო, თუმცა სხვა ბევრი ბიზნესი გაუკოტრებიათ და როგორც წეღარ მოვისმინეთ, შეუძლიათ იარაღითაც შევარდნენ სადღაც. მაგრამ ამ შემთხვევაში თვითონ მენეჯმენტ სერვისი კი არ იყო მთავარი მსხვერპლი, არამედ ის ოფისები, რომლებიც სოკოებივით გამრავლდა და პრაქტიკულად თვალში ეჭხირება. სულ რამდენი ოფისი აქვს დაქირავებული? კარკულოცნებას მენეჯმენტ სერვისის სულ საქმე ეხება 60 ოფისს, რომლებიც არის დაქირავებული ასეთი სახით. ამ 60 ოფისიდან მენეჯმენტ სერვისმა გარემონტა და წესრიგში მოიყვანა მხოლოდ 37 ოფისი, რადგან დანარჩენები კარგ მდგომარეობაში იყო, მაგრამ ჯარიმა 37 გარემონტებულ ოფისს კი არ ეხება, ეხება მხოლოდ 22-ს. ეს ალბათ ნიშნავს, რომ მეორე დიდი სერია ჯარიმის წინ აქვს მენეჯმენტ სერვის დანარჩენ გარემონტებს. ანუ ჯერჯერობით რაც არის შესწავლილი. ეს ჯერჯერობით შესწავლილს მე ვერ ვიტყოდი, რომ მათ არაფერი არ შეისწავლეს, უბრალოდ მესაკუთრეები დაიბარეს და ეს მესაკუთრეები მინდა გითხრათ, რომ ფიზიკური პირები არიან, რაიონში ცხოვრობენ და მათ ოფისები, ფართები დათმეს საოფისეთ, ამის შესახებ იცოდნენ და როდესაც ისინი სხვადასხვა რაიონში დაიბარა კონტროლის პალატამ, მართლაც შესაშური მოქალაქეობრივი თვითშეგნებით, სიმამაცით მივიდნენ და თავი დაუქვემდებარეს იმ შეურაცხმყოფელ ზედმიწევნით, ჩხრეკას, გამოკითხვას, რატომ იაქირავე ფართი, იცოდი თუ არა რომ ეს პოლიტიკური ორგანიზაცია უნდა შემოსულიყო შენ საკუთრებაში და ასე შემდეგ. მესაკუთრეების ახსნა განმარტებებს რომ კითხულობ, მართლაც წმუნდები რომ ყველაფერი საზოგადოების ნაწილს რაც ეხება არის წესრიგში, იმიტომ რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც იციან, რომ ცვლილება უნდა მოხდეს, რომ ეს უნდა მოხდეს კანონიერი გზით და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, როგორც დღეს დიპკორპუსთან შეხვედრისას ბატონმა ივანიშვილმა ბრძანა, რომ მიხეილ სააკაშვილს დავეხმაროთ, დარჩეს კანონიერების ფარგლებში. შე, რასაც თქვენ ყვებით, ამის სახელი ალბათ არც არსებობს პრინციპში იურიდიულ ენაზე, ხო? ძალიან რთულია ამის კვალიფიკაცია მის. მოდი დიპლომატებს დღეს არ გაუკეთებიათ არანაირი კომენტარი შეხვედრიდან გამოსვლის შემდეგ, მაგრამ თუ არ არის ეს საიდუმლო, თვითონ შეხვედრის დროს რა რეაქცია ქონდათ? შეხვედრისას დიპლომატებს ჩვენ გავუკეთეთ მოკლე პრეზენტაცია სლაიდების სახით, სადაც იყო არამხოლოდ ის, რაც მე ხლა თქვენ წარმოგიდგინეთ, არამედ უფრო დეტალური ფინანსური ინფორმაცია და რამდენიმე რაიონის მაგალითზე, ეს იყო მცხეთა, ტყიბული და საჩხერე და აგრეთვე ქობულეთი, რომელიც არის აბსოლუტურად აბსურდული სიტუაცია, უფრო მეტად ვიდრე სხვა რაიონებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ იქ რომელიც ციფრიზაზე გაამრავლეს თვითონ ვერ გაიგეს სანამ მიიღეს ის ჯარიმის თანხა და ეს ყველაფერი ჩვენ მათ წარუდგინეთ. მათგან იყო ძალიან დიდი ინტერესი და პრეზენტაციის შემდეგ მათ მოითხოვეს, რომ ის დოკუმენტაცია, რაც ჩვენ მათ გავაცანით, უკვე მიიღოთ უშუალოდ იმეილის თუ სხვა სახით, რომ მათ ქონოდათ და უფრო გაეღრმავებინათ ამ საკითხის შესწავლა. ინტერესი დიდი იყო. მესმის, რომ მათ გამოსვლისას ვიცი, რომ კომენტარი არ გააკეთეს, მაგრამ ეს ასეც უნდა ყოფილიყო. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ დიპკორპუსი აქ არ იმყოფება იმისთვის, რომ ჩვენი პოლიტიკური პრობლემები მოაგვაროს, პოლიტიკური პრობლემების და ქვეყნის პრობლემების მოგვარება, ეს ჩვენი საქმე, ეს არის ჩვენი ქვეყანა, მაგრამ მათ აკისრიათ ის დიდი როლი, რაც არის ამბის სწორად გაგება, ობიექტური რეალობის ცოდნა, დოკუმენტებით დამტკიცებული და ამ ინფორმაციის მიწოდება იმ დედაქალაქებში, რომლებსაც ისინი ჩვენთან წარმოადგენენ. აი, თქვენ საუბრობთ, საკმაოდ მძიმე ბრალდებებს, ესე ვიტყოდი, უყენოთ ხელისუფლებას. Ну, ეს ბრალდებაა პრაქტიკულად. აი, რატომ უნდა დაგიჯეროთ ჩვენო მაყურებელმა? თქვენ პოლიტიკურად დაინტერესებული პირი ხართ. რა საფუძველი აქვს მაყურებელს თუ თქოს, რომ აი თეა ლაპარაკობს სიმართლეს და არა აბრალებს რაღაცას? ცოტა დიპლომატებთან საუბარი კარგია, დავისტოთ ამას გულისხმობ, მაგრამ
რაღაც უფრო მეტი მუშაობა აქეთ ამ ხარეს არის საჭირო, ამ დოკუმენტების უფრო ფართო აფიშირება თუ ჩვენება. თუ გიფიქრიათ ამაზე? მე არ ვითხოვ რომ მე დამიჯეროს ვინმე, იმიტომ რომ მე ვლაპარაკობ. მოსახლეობა და ჩვენი ამომრჩეველი უჯერებს სწორედ იმ დოკუმენტაციას, რომელიც არსებობს თითოეული რაიონთან, თითოეულ რაიონთან დაკავშირებულ საქმეში. ჩვენ პირველი ნაბიჯი რაც გადავდგით იყო რომ იმ დღესვე შევეწინააღმდეგეთ ფაქტებით ნათია მოგელაძის მიერ გამოქვეყნებულ განცხადებას, ალბათ თქვენ გაეცანით, რომელშიც ყველა ფაქტი პრინციპში იყო დოკუმენტაციის საწინააღმდეგო. გუში მხოლოდ მენეჯმენტ სერვის ჩაბარდა ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მოტივირებული დადგენილება, საიდანაც გებულობთ თუ რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება, მაგრამ მოტივები არის აბსოლუტურად უსაფუძვლო და ჩვენ უკვე ვიწყებთ შესაბამის რაიონებში არამხოლოდ მესაკუთრეებთან შეხვედრას, არამედ იმ ადგილობრივ მხარდამჭერებთან შეხვედრას, რათა ავუხსნათ კონკრეტულ რეგიონში რაიონთან დაკავშირებით რა ჩაითვალა ფსევდო პრობლემა, შეიძლება ითქვას. ამიტომ დღეს ეს იყო უბრალოდ პირველი ნაბიჯი, იმიტომ რომ ჩვენ წინ გვაქვს ალბათ პარტიების დაჯარიმების პროცესიც, ეს არავინ იცის, როდის რას გადაწყვეტენ და რა ტიპის სანქციას. Ну, კომაგის ისტორიიდან გამომდინარე პარტიების რომელი კომაგის ჩემთვის განყენებული თემა, იმიტომ რომ ეს ქალბატონმა იამეტრეველმა და საზოგადოების სხვა თვალსაჩინო პირებმა შექმნეს და მე მაინდამაინც რომ გითხრათ მედიის საშუალებების გარდა ინფორმირებული არა, თავისთავად მე მაგას არ გულოთ, დაი, ფაქტია და დაი. კი, ეს არის სერიალი, ასე ვთქვათ, რომელსაც სახელად აქვს ფინანსური მონიტორინგის სამსახური მიერ დევნა ოპოზიციური ერთადერთი ალტერნატივით ალტერნატივისა, რომელიც შექმნა ვიძნა ივანიშვილმა და ჩვენ უკვე ვიწყებთ შემდგომი ნაბიჯების გადადგმას უკვე რაიონებში, რადგან ჩვენი მოვალეობა ჯერ ერთი მესაკუთრეებს ჩავაბაროთ ანგარიში თუ რა ხდება კონკრეტულად. ჩვენ მუდმივად ხაზზე ვიყავით მათთან, როდესაც ისინი მათ იბარებდნენ და სჭირდებოდათ რაიმე ტიპის ვთქვათ კონსულტაციის მიწოდება, თუ მაგალითად კონსულტაცია იყო ისეთი ტიპისაც, როდესაც მესაკუთრე რეკავდა და ამბობდა რომ მომივიდა უწყება, მივედი მისამართზე, სადაც დამიბარეს და ამ მისამართზე კონტროლის პალატა კი არ არაფერიც არ არის. რაიონებში იყო ასეთი, რაიონებიდან იყო ასეთი ზარები, ამიტომ ჩვენ გვიწევდა მათთვის ელემენტარული რამის თქმა, რომ უწებას დახედეთ, იქ არის ტელეფონის ნომერი, დარეკეთ და დააფიქსირეთ, რომ თქვენ გამოცხადდით. ზოგს მახეს უგებდნენ, რომ შემდეგ თუ არ გამოცხადდი, უკვე სხვა ტიპის პასუხის მიღება გეუბნები. აპირებთ თუ არა, დიპლომატები კარგი, აპირებთ თუ არა ყველაფერ ამის ადგილობრივ სასამართლოში გასაჩივებას? რა თქმა უნდა, მე როგორც მითხრა მენეჯმენტ სერვისის ადვოკატმა, ის აპირებს, გუშინ ჩაბარდათ მათ ეს დადგენილება მოტივირებული, აპირებენ გასაჩივრონ ქართულ სასამართლოში და მას შემდეგ რაც ამოწურავენ შიდა გასაჩივრების გზებს, ის გეგმავს რომ ევროპულ სასამართლომდე მიიტანოს ეს საქმე. მნიშვნელოვანია აქ აღინიშნოს რომ ეს მოხდება სავარაუდოდ ძალიან მალე, იმიტომ რომ ჩვენს ხელისუფლებას დასჩემდა ძალიან ესეთი უჩვეულო რამ, როდესაც ბიძინა ივანიშვილს ეხება მის მოქალაქეობას საქმე ან სხვა რაიმე ტიპის დავა, რომელიც მას პირდაპირ თუ არაპირდაპირ უკავშირდება, აუცილებლად დავა მთავრდება წარუმატებლად ერთ დღეში ან დღენახევარში. მაგრამ როდესაც ხელისუფლებას არ სურს რომ დავა ვთქვათ წარმატებით დასრულდეს, მაგალითად გულისხმობ მოქალაქეობის საკითხზე, 6 თვეა დევს სასამართლოში. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო თეატრული კერები, ჩვენ საუბრობთ კონტროლის პალატის ქმედებებზე. მატრიცის შემდეგ რუბრიკაში კი ამაზრზენი ისტორია, მოძრაობა სოლიდარობა უკანონო პატიმრებს ქსნის მე-15 საჯელახსრულების დაწესებულების ხელმძღვანელობას პატიმრის გაუპატიურებასა და წამებაში ადანაშაულებს. რეკლამის შემდეგ დეტალები ადვოკატი ლადო მაჭარაშვილი. მოძრაობა სოლიდარობა უკანონო პატიმრებს ქსნის ნომერ მე-15 საჯელახსრულების დაწესებულების ხელმძღვანელობას პატიმარი მამაკაცის გაუპატიურებაში ადანაშაულებს. დეტალებით ადვოკატი ლადო მაჭარაშვილი. საღამოშვიდობის ლადო, მადლობა მოსვლისთვის. ამაზრზენი ინფორმაცია შემაშფოთებელი აღარ არის უკვე. ეს კონკრეტულად რაზეა საუბარი, რა მოხდა?
Da, mitxaro este erili inde natunishulovani qoda imde nat shemzaro pakts gadmosemdaro saqiro iqo misi autorisatvis sasrapo shvelis agmochina da sasrapo dakhvarebis agmochina tserilis shinarse mogaxsenebt rom tserilshi javrdebuli petreovanovi ksis romer 15 datsesebulebis javrdebuli agzers რომ იგი საღამო შემოვლის დროს, როდის ჩვეულებრივი მოვლენაა შემოვლები, დაწესებულების ხელმძღვანელობამ უთხრა, რომ მას გაყოლოდა და შეიყვანეს იგი დაკეტილ ოთახში სადღაც. ამის შემდგომ მას დაუწყეს სიტყვიერი შეურაცხყოფა, შემდგომ ფიზიკური შეურაცხყოფა და ამის შემდგომ უკვე თვითონ პატიმარი თავის წერილში აღწერს, რომ მოახდინეს მისი ხელკეტით, ეგრეთ წოდებული დუბინკით გაუპატიურება. ამის შემდგომ იგი ხელბორკილით ჩაკეტეს ერთ-ერთ საკანში, მან გონი დაკარგა და მეორე დილით მოვიდა იგი გონზე და ამ მდგომარეობაში სრულიად დახმარების გარეშე, ყოველგვარ დახმარების გარეშე იგი იყო ამ მდგომარეობაში. შემდგომ იგი გადაიყვანეს ცალკე ისევ საკანში, იყო სრულიად იზოლირებული საზოგადოებისგან, მას არანაირი უფლება არ ქონდა, ან სატელეფონო საშუალებით თქვა ეს არგებლა, ასევე შეხვედროდა თქვა სხვა ჯავრდებულებს, მიიღო თქვა ის უფლებები, რაც პატრიობის კოდექსში შესაბამისად არის აღჭურვილი და რეალიზებული. ამის შემდგომ, როდესაც ეს წერილები მე მივიღე, რა თქმა უნდა, მე იურისტი მე რამდენთანაც ვიცი თვითონ ამბავი საკმაოდ დიდი ხნის წინ მოხდა. ეს არ არის გუშინდელი და კი ბატონო, კი ბატონო, ეს ამბავი მოხდა 24 თებერვალს 2012 წლის 24 თებერვალს, მაგრამ ეს წერილი ჩვენამდე ვერ მოვიდა დროულად, სწორედ იმის გამო, რომ ვერანდეს ამ წერილის გამოტანა ვერც ადვოკატს, ვერც სხვა პირებს, რადგანაც იყო საშიშროება იმისა, რომ თუ ეს წერილი ჩავარდებოდა ადმინისტრაციას, უფრო უარეს დღეში ჩავარდებოდა ეს ადამიანი და მისი ბედი. აქედან გამომდინარე, ეს ადამიანი, ვინც ჩვენ წერილი მოგვაწოდა, არის იყო მსჯავრდებული, რომელიც განთავისუფლდა და მან გამოიტანა ეს წერილი და მოიტანა ჩვენამდე. მე შეგნებულად არ ვასახელებ ამ ადამიანის სახელს დაგვარს, ისევ მისი პირადი უსაფრთხოებიდან გამომდინარე. მას შემდეგ, როდესაც ჩვენ ეს წერილი მივიღეთ, რა თქმა უნდა, ეხლა მე იურისტი ვარ და არ არსებობს ასეთი შემზარავი ფაქტი, როდესაც არის აღწერილი, მისი დადასტურება არ მომხდარიყო და ზეპირად გვემჯერა და გვესაუბრა ამ თემაზე. მე გავემართე გუშინ ქსნის რომ მეთქვიდე დაწესებულებაში და უშუალოდ შევხვდი ამ ჯავრდებულს. კი ბატონო. ჩემთან შემოსვლისას იგი მესაუბრებოდა, იყო ზედმეტად დადგუნული, ძალიან დაძაბული. იგი აღნიშნავდა, რომ იცოდა მისი საუბარი, რომ იწერებოდა კოთ ადმინისტრაციის მიერ, ასევე ხედავდნენ რა თქმა უნდა ჩვენ შეხვედრას და მან მითხრა, რომ ეს ყველაფერი იყო სიმართლე, შეესაბამებოდა სრულ სიმართლეს, რეალურ ფაქტს და მითხრა, რომ იგი არაპირებს უკან დახევას და ბოლომდე იბრძოლებს იმისათვის, რომ დამნაშავეები რისთვის რისთვის დასაჯეს ეს სასტიკად. აი რა შეიძლება გახდეს ჯერს თუნდაც უბრალოდ პატიმრის ცემის მიზეზი. აი რა შეიძლება ჩაიბინოს პატიმრი. კონკრეტულ შემთხვევაში, როგორც თვითონ განმარტა მჯავრდებულმა, თავარი მიზეზი იყო ის, რომ მას გააჩნდა გარკვეული ტიპის სამედიცინო პრობლემები და იგი ხშირად მიმართავდა დაწესებულებას, რომ აღმოეჩინათ შესაბამის სათანადო დახმარება და ემკურნალათ ამ ადამიანისთვის. შემდგომ ეს რო ვერ იქნა განხორციელებული მის მიმართა, რო ვერ დაკმაყოფილდა მისი მოთხოვნები, იმიტომ რომ არაფერი არ გაუკეთებია დაწესებულების ადმინისტრაციას, ამის შემდგომ მან დაიწყო საჩივრით მიმართვა ისევ დაწესებულების და ხელმძღვანელობის მიმართ. სწორედ ამის გამო იგი გახდა მიუღებელი პიროვნება დაწესებულებისათვის. ეს არ არის პირველი ფაქტი, როდესაც თქვა ზუსტად ამის გამო ხდებიან, ანუ ადამიანი მსჯავრდებული, რომელიც ზედმეტად ხმას ამოიღებს და უკმაყოფილოა დაწესებულების ადმინისტრაციის მუშაობით, ის უმალვე ხდება მიუღებელი პიროვნება ადმინისტრაციისთვის და იწყება მათი დევნა და დაჟა პირდაპირი მიმართულებით. სწორედ ამიტომ აი ამ ფაქტს შეეწირა ზუსტად მსჯავრდებული ოვანოვი, მაგრამ ივანოვთან მიმართებაში გაცილებით უფრო სერიოზული და რაღაც უფრო აშკარა უკანონობა. სადისტურია, სადისტური ხერხი ხარ, სხვანაირი კვალიფიკაციის მიცემა ესეთი ამისთვის. კი ბატონო. ამის შემდგომ ჩვენ როდესაც დამიდასტურა მსჯავრდებულმა, როდესაც დამიდასტურა ამ ფაქტის რეალურობა, ჩვენ გავმართეთ დილით, პირველ ამას აღვნიშნა, რომ 10 საათზე დილით მე მისულიყავი სახალხო დამცველის ოფისში, მე მათ გადავეცი წერილი შინაარსი, განცხადება დაუტოვე, რომ სასწრაფო დაუყოვნებლივ ჩასულიყვნენ და მოენახულებინათ მჯავრდებული.
მათ როგორც მითხეს დამპირდნენ რომ ისინი ჩავიდოდნენ როგორც ჩასულები იყვნენ და ალბათ თუ საჭირო ჩათვლიან ისინი შესაბამის ალბათ განცხადებას გააკეთებენ. ჩემი ინფორმაციით დღეს უროლ არესტრება და მომავალ კვირის დასაწყისში ალბათ ორშაბათისთვის უნდა ველოდოთ სახალხო დამცველის აპარატის რეაქციას. იმედია ძალიან კარგი იქნება საინტერესო იქნება მათი შეფასება. აქ სიტუაციას ართულებს ის რომ ის რაც მოხდა ამ რასაც პატრიმარი წერს საკმაოდ დიდი ხანი გავიდა, თქვენ თვითონაც აღნიშნეთ, 3-4 თვეა თვითონ გასული და შესაბამისად მე არა ვარ მედიცინის ექსპერტი, მაგრამ არ მგონია რომ ხა ადვილი იყოს ასეთი სახის დაზიანებების დადგენა ასეთი პერიოდის გასვლის შემდეგ. რამდენთანაც მე ვიცი, უკვე გამოგეხმაურა კიდევ საჯავახსულების დეპარტამენტი, სამინისტრო უფროსობა. იახ, პირველ რიგში მე მაშინ აღვნიშნავ იმ ფაქტს, რომ შესაძაც მე მჯარდებულს ესაუბრებოდი ამ საკითხზე ჩამოვარდა საუბარი და მან მითხრა, რომ მიუხედავად იმისა, რომ დიდი დრო არის გასული, იგი მაინც შეძლებდა იმის დადასტურებას, რომ მის მიმართ ნამდვილად განხორციელდა და ასეთი ზარმომრეობით და ძალადობრივი ქმედება. თუ რა სახი და როგორ აპირებს ეს მითხრა, რომ მან თვითონ იცის როგორ გააკეთებს და თავისი გზები თვითონ აქვს ამ მიზნის მისაღწევად. მე ასევე თან მაქვს საჯარახსულების სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაცია, რომელიც საპასუხოდ თქვათ განხორციელდა, სადაც აღნიშნულია თითქოს ზოგიერთი პოლიტიკური სუბიექტი, ანუ უხეშად იხსენიებს და შეურაცხყოფს თქვათ პენიტენციარული სისტემის საჯარო მოხელეებს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ მე არ ვარ პოლიტიკური სუბიექტი, მე ვარ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, ადვოკატი ვარ, რომელმაც ჩავედი და მოვინახულე, ვინაიდან და რადგანაც ასეთი ფაქტი უკვე იყო და რეალობაში იყო და ამას მხოლოდ დადასტურება ჭირდებოდა, უბრალოდ ჩვენ ვერ დაველოდებოდით, ჩვენად გულხარს ვერ დავიკლებდით და აუცილებელი იყო ამ ადამიანის მონახულება და დადასტურება. იმიტომ დანაშაულია და დანაშაული შესაბამისად უნდა აღმოიფხროს და დაესაჯონ დანაშაულ პირები. ამის შემდგომ აქვე განცხადებაში მითითებულია, რომ ჟავდებულმა არ მიმართა გენერალურ ინსპექციას, თუ ასეთი ფაქტი დადასტურდა და განხორციელდა. რა თქმა უნდა, არ მიმართავდა და აზრი არ ქონდა გენერალური ინსპექციისთვის მიმართოს, იმიტომ რომ უფრო უარეს მდგომარეობაში ჩავარდებოდა. ადამიანი, რომელიც აი ამას იძახის, საჯაროდ იძახის, ამას ახმოვანებს, ამ თავგაწირის თვალფასი არის და ამის შემდგომ რომ მიმართოს ისევ გენერალურ ინსპექციას, რომლისგანაც თქვა დახმარების საშუალება არის ნული, რა თქმა უნდა უსაფუძვლო იყო და უარგომეტო. სწორედ ამიტომ არ მიმართა გენერალურ ინსპექციას. აი ესე, რამინე სიტყვა გკითხოთ, თქვენ გაქვთ შეხება საპატიმროებთან, გაქვთ შეხება პატიმროებთან, ადვოკატი ბრძანებით. რამდენად სარწმუნოა, რომ ესეთი რამ მართლაც მოხდა? აი თქვენი პრაქტიკა რას გეუბნება? სხვა მჟავრდებულებთან ურთიერთობიდან გამომდინარე, რამდენად ხშირია ზოგადად თქვათ წამება, არასათანადო მოპყრობა ასე შემდეგ? რაც შეეხება საქართველოში წამებასა და არასათანადო და არადამიანურ მოპყრობას, ეს არის ძალიან ხშირი. ეს არ არის პირველი ფაქტი, ვთქვათ, მონიტორინგის სახით ხშირად მიწევს ჩასვლა, თუნდაც ქსის რომელმე 15 დაწესებულებაში, სადაც პატიმრები არიან, აი ისეთ იმგვარის ზეწოლის ქვეშ, რომ ისინი უბრალოდ თითოეული დღის იქ გატარება არის იმათთვის რაღაც გმირობის თვალფასი. ანუ ისინი მათი უფლებები საერთოდ უგულებელყოფილია, მათ არანაირი უფლება არ გააჩნიათ, ისინი უნდა დაემორჩილონ მხოლოდ დაწესებულებას. იმ შემთხვევაში, როგორც აღვნიშნე, თუ ვინმე მათ წინააღმდეგ წავა, ამ შემთხვევაში იწყება პირდაპირ ანგარიშწორება. ხელკეთით ცემა, ყველანაირი უფლების შეზღუდვა, მე ვიყავი ჩასული, ეს იყო ფერისვალები დღე, ეს იყო 19 აგვისტო, როდესაც უმოწყალოდ სემეს სრულიად უმიზეზოთ, სპეცნაზი იყო შესული და სემეს მჯავრდებულები. ეს მე ილია ჭიჭიბოშვილი იყო, რომელიც სახალხო დამცველის ანგარიშით შემდგომ მოხვდა და მის შესახებ არის ცნობები. სრულიად უმიზეზოთ იწყებენ ეს ადამიანები ცემას, მხოლოდ იმიტომ, რომ ამ ზოგს მაგალითად სტრასბურგში აქვს გასაჩივრებული თავის საქმე და მოითხოვე, რომ უკან გამოიტანოს. ზოგი, ვთქვათ, საჩივრით მიმართავს, რომ ვთქვათ, ელემენტარული სამედიცინო პრობლემა აღმოეფხროს. ანუ სხვადასხვა მიზეზებია, მაგრამ პატარა მიზეზი საკმარისია დაწესებულებისათვის, რომ ისინი უკვე გადადიან პირდაპირ შეტევაზე, აშკარა შეტევაზე და არის როგორც ჩანს ჯერჯერობით დაუსჯელობის სინდრომი, ვინაიდან და რადგანაც ისევ თვითნებობი და ამხელა თავნებობით, თქვა თოლორდავა, რომელიც მითითებულია. ეს გვარებია დასახელებული. კი ბატონო, ეს მე ამაზე მინდა ვისაუბრო, რომ თვითონ ჯავრდებული ასახელებს იმ ადამიანებს, ვინც იღებდა უშუალო მონაწილეობას მის მიმართ ამ ძალადობრივ ქმედებაში. ესენი არის პირველი წერია, დირექტორი შოთა თოლორდავა, ამ დაწესებულების დირექტორი, რომელიც მეთქვა დაწესებულების დირექტორი, ასევე ლევან ლეჟავა, დიმიტრი ჩხეიძე, რომელიც არის უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი. ანუ ეს ადამიანები უშუალოდ იღებდნენ მონაწილეობას მის მიმართ განხორციელებულ ქმედებაში და თქვენ როდესაც ამისით გკითხავთ, თვითონ თქვათ გაუპატიურება და ამგვარი ესეთი მასშტაბით, ესეთი სერიოზული დანაშაული, თქვათ, რამდენად ხშირია და როგორ
Արիս, ու ձեմա մայնց մողոլեպուլի, ու ձեմա մայնց ուպրով սուբուկ հատքման ուդա պորմեպշի գանիխիլիվ, մագրամ ես արիս ուղղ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  Պակտեմի դա պիկսիր դա մաշինաց, ուղը զուստատ մեր բոլոմ դե ամթենան ես արվիցի վերպուլով ինպորմացիաս։ Հաչ եխեպա, մեմ ինդա աղունի շոգ, իդերդի դավամատոր, ացալիս միշլովանի։ Բրիվինգիս մեր է, չենց մեր, սա Հախրովիտ որի սատի շեմնեք դամիրեք ադամիյանմա, չեմ սպիրատ էլեպոնձ է, ռոմել մաց ուտխարով ես իկո պետար է ովանովի, անու ես ադամիյանի դույթամ ժավրդեպուլի, եխա մեր ամադամիյան շեղթտու երտխելա զալիան թուլի է Դա միտխարարով մեր շեմ է չերևին է գովել գարիք մեդև, աղար գամեք է թե մին աղարապերի, անու ռայի գուլիսխմ է ամաշի, անու մեր պրոգուրադուր աշի, աղար շեմ է տանասաչի վարի, աղար մի մեծ էր աղարգամեք զավնած ծնոբեմի, դիպլոմատիուրի կորպոսիսատույս Հատ չետան խոյվար աչյեն գուշին վիլապարագետրով իգի իզաղտարով բոլոմ դեի խոտանախմա մի խոլոդասակմես սանամ արդայիս ժեպոտին դամնաշավ է պիրեմի։ Այյ ես արիս էրտետիմ նիշոլովանի պակտի, ամաստ Դա ձալիան գավորկովելի է, թու ռոգորվով ախերխամ անչեպտուս դարեկո, չեմի պիրադիդի նոմերի Սայդանգայի գոման, իմի տորում է գուշին, միստույս արդամիտովելի է, իսե դամի կավշիրը ադամիանի սաջերախսուրլեպի Ես հասնիշնավ, սես միանիշնեմ, սիմազերով, ժարդեպուլ էբի, սապատիմրով էպշի, թավիսուպլա, թավիանտին է սուրլիսվի խետիտ, վերդասե իրնով են ասերոտքոց, իսինի, խուտից ուտիտու գամոյիք անի, մակսիմում դասարեկա տելեպոնս է, ես արիս Ես ետիմ ձիմետանաշավ ուլի շեմտ խողաշի միտում ետես է, ակարարի սավուբարի իմազերով, իղացամ դակարգա էրթիպ ուրի դատ, ոտ մեզ ուղաս ադանաշավ ուլում անց այլ ուղոտան, մեր էտք հարու արարձավուղիատ, ու մեմ միջամիատ, Ամշենտ խովաշի, ստունդաց ամր ճալդեր ուլիշենտ խովաշի, ամդանցաց մախսուս տկոյ, չոյն է բիշեցուլա, այրդոտ իջջեպա կանում, ես չոյն է բա, գարկոլ տել, հարսեպովց էրիլի, հարսեպովց կանումուց էրա։ Ամադամիանմա դամիրեք ադամիմ տխովարոշ է մեջերևին է ոլարնայերի մոգմեդեպա, չու են մայնց միմար թուլի կոնդա Սակարտուլոս պրոկուրատուրիսատույի սաչի ուրիցրով դացղեպուլիկոս իսկր Սաղազրզ է, սաղովրով դա նորմալուրատ, անու արդամ չամ է էչ ու իմիսարով, տկատիսիկոր այմև սիկոլոգի ուրի աշինլոբիզ է մոգվեդեպիսկոշան, սխարայիմ է։ Հավորդ ես ասատվալիս տնեմելի է, շես ասլու ամաս ուրոտ ուրադգեպիս միկց
სრულად ობიექტურად და უნდა დაისაჯნონ იზამნაშავე პირები, რომლებიც ხსენებული არიან კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით. ეს არის ის ეს იყო მისი მოთხოვნა და სანამ ჩვენ თქვა არ გვექნება სრული დასტური იმისა, რომ თქვა მე ეგ ადამიანი მელაპარაკო თუ არ მელაპარაკა, მე არ ამ ადამიანს კიდევ შევხვდები ერთხელ და საბოლოო პასუხს იმას განვიღებ თუ რა შეიძლება. მეგონი ხა ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ სახალხო დამცველის აპარატის დასკვნასაც დაველოდოთ. ნახოთ რა სიტყვის სახალხო დამცველი, სავარაუდოდ პასუხი ალბათ უკვე ორშაბათს იქნება ცნობილი. დიდი მადლობა ლადო მაჭარაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ადვოკატი, ძალიან ცუდ რაღაცაზე ვსაუბრობდით, მაგრამ ეს შემდეგ რუბრიკაში ბევრად უფრო სასიამოვნო თემაზე. მწერალი ზურაბ ქარუმიძე თავისი ახლად გამოცემული ინგლისურენოვანი რომანით Dagny or a love feast. Zustad orzuchi reklamis shemdeg. Dagny or a love feast. Ase kvia Zurab Karomidzis ingliziuri romani. Romans, romelis sul tsotaqmisin khelmeurit gamoitsa. Romanshi mokhmedeba meotse saukunis dasatsqisis tbilishi vitardeba da norvegieli khelovanisa da khelovanta muzis. Dagny iuelis tbilishi stumrobisa da mqlelobis ambos aghtsers. Matrisashi pirveli utsxo enomani khartuli romanis avtori Zurab Karomidze. საღამოშიდობისა ბატონო ზურა, მადლობა მოგზაურობისთვის. დარწმუნებული ვარ, ეს კითხვა ძალიან ბევრჯერ გაუჩნდათ ალბათ ჟურნალისტებს ამ წიგნის გამოცემასთან დაკავშირებით, მაგრამ რატომ ინგლისური ენა? ფაქტურად უცხო ენაზე მწერალი ადამიანები იშვიათია, ნუ მე უცეფრისი ნაბოკოვი მახსენდება, ვთქვათ. ძალიან გაერო მახსენდება. ხო. ტერმინიც კი არსებობს, უცხო ენაზე მწერალი ადამიანის აღნიშნელი, ეს არის ეგზოფონი მწერალი, რომელიც წერს მისთვის უცხო ენაზე. შესანიშნავი ხალხი წერდა თავიანთვის უცხო ენაზე. ნაბოკოვი გაიხსენეთ, ძალიან კარგი. ძალიან ცნობილია. იყო ასეთი ინგლისური ლიტერატურის კლასიკოსია ჯოზეფ კონრად, რომელიც ამჟამად პოლონელია მიხსენებად. ნუ ოსკარ ვაილდი წერდა ფრანგულადაც, სემიუელ ბეკეტი წერდა ფრანგულადაც გარდა იმისა. ჯეიმს ჯოისი წერდა ინგლისურად, რომელიც მშობლიური ენა პრინციპში არის, ხო, ირლანდიელი ეს წარმოშობილი. ენის პრობლემა, რა თქმა უნდა. ანუ თქვენს ამ რიგში ჩადგომა არა მაქვს, არა, მერთმე დამიფაროს, მე რა თქმა უნდა ეგეთ პრეტენზიები არა მაქვს, მაგრამ ორი მიზეზის გამო, ჯერ ერთი მე მინდოდა უბრალოდ უფრო ფართო მკითხველზე გასვლა, ფართო აუდიტორიაზე გასვლა და ამ წიგნის შინაშთან გამოდგა საქართველოს ამბავი მომეყულა ინგლისურენოვანი მკითხველისათვის. ქართული სამკითხველო სივრცე ძალიან ვიწროა, მცირეა, ქართული ენა ჩვენი უდიდესი სიმდიდრეა, მაგრამ ამავე დროს გარკვეული, ასე ვთქვათ, შეზღუდვებსაც იწვევს. ძალიან ცოტა ადამიანი კითხულობს ამ ენაზე, თარგმანის ძალიან ისე კეთდება, რთულია ახლა ყველაფრის თარგმნა ინგლისურად, ისე რომ ხარისხიანი იყოს. ეს საჭირო თვითონ ინგლისურენოვანი ხალხის ჩართვა ამაში და ეს დაკავშირებული გარკვეულ მომენტებზე. ეს იყო პირველი ყველაზე ესეთ პრაგმატული მომენტი. მეორე იყო ის, რომ მე თვითონ მაინტერესებდა გავხაჩავდი თუ არა რომანის მასშტაბს ინგლისური ენის გავხაჩე. რა ვიცი, მე მგონი გავხაჩე, კი. მე ხა დიდი ხანია ინგლისურ ენასთან ურთიერთობა ბავშვობიდან ფაქტიურად და განსაკუთრებით ლიტერატურასთან, რა ჩემი სპეციალობა და ძალიან საინტერესო იყო ეს წელწად ნახევარი, როცა ამ რომანზე მუშაობდი ინგლისურენოვან, ასე ვთქვათ, სტიქიაში. რეალით და თუმცა რაღაც გარკვეულწილად ეხლა შეზღუდვაზე საუბრობთ ქართული ენის, მაგრამ ეხლა მეორე შეზღუდვა დააწესეს გარკვეულწილად, ანუ ქართველი მკითხველი, ქართველ ენოვანი მკითხველი, რომელმაც ინგლისური არის ის თქვენ წიგნს ვერ წაიკითხა. ხო, ეს ხდება, ღირდეს რომ ითარგმნოს კი არა, თქვენ ვერო დაწერო თქვა ესეთი ვარიანტი, ეხლა ქართული ვარიანტი რო დაწერო. ხო, აი მასში რაღაც რაციონალური მარცვალი არის, თორე ეს წიგნი დაიწერა ინგლისური ენოვანი მკითხველისთვის, ამ წიგნის ქართული თარგმანიც კი არ იქნება ისეთი. ქართული ვერსია ეს. ქართული ვერსია კი რა თქმა უნდა შეიძლება დაждდეს ადამიანს ხელახლა დაწეროს, მაგრამ ძალიან ხშირად წერლებში და მათ შორის ჩემში ხდება ისე, რომ ერთხელ რო გაევლი უკვე რაღაც რომ დაწვავ და დაფერფლავ, იქ ხელახლა ასე ვთქვათ დაბრუნება აღარ ხის, ანუ გამოთქმა სადაც ბედნიერი იყავ, იქ მოდაბრუნდებიო. თვითონ წიგნის შინაარზე თავისთავად არ მინდა რომ ხა ყველაფერი თქვათ, იმიტომ რომ კითხულობა უნდა წაიკითხოს, შეაფასოს, გაერთოს პირველ რიგში ვთქვათ, სიამოვნება მიიღოს წიგნისგან. მაგრამ ძალიან საინტერესო ისტორიაზეა, როგორც მე მივხვდი საუბარი, ძალიან საინტერესო პიროვნებაზეა. მე სიმართლე გითხრათ, არ ვიცოდი მის შესახებ. თუ შეიძლება თუ თქვენ ეს ხო, თავი დროზე მე არ ვიცოდი მის შესახებ. ეს იყო მართლა ძალიან საინტერესო ქალბატონი, რომელიც შემდეგ იქცა სკანდინავური ხელოვნების, საერთოდ სკანდინავური ხელოვნების, სკანდინავური სახელოვნებო ბოჰემის დედოფლად იქცა, ძალიან ბევრი
წერლის და ხელოვანის თაგონების წყარო იყო, ნუ ვავიღოთ ახლა ყველაზე ცნობილი ამაჩი, ნორვეგიელი მხატვარი ედვარდ მუნკ, რომლის აი ცნობილი დილო კივილი ახლახანს გაიყიდა 120 მილიონ გირვანქად სოციზე. მას აქვს კიდე ერთი ტილო, ისე. ნუ ყველში ეს ქალი არ არის და ეს ქალი არ არის, შეიძლება ითქვას ამ ქალის გამოკივილია. ვერილია. არის მონკის მეორე წილო, ესე იგი თავის დროზე ეს წილო მოიპარეს კიდევაც თუ გახსოვთ, ერთი 8 წლის წინ, თუ 10 წლის წინ და კიდე მეორე წილოს მოიპარეს, რომელიც მონკის ასევე ყველაზე ცნობილი, ასე თქვა, ტრეიდმარკი ასეთი მადონა ქვია მას, ეს ტიპიური მოდერნისტული დეკადენტური მადონა, აი მადონის თაგონების წყარო იყო დაგნიულო, ისინი ერთად იზრდებოდნენ მონკთან ერთად და ნუ არქეოლოგიის ასეკვარული ურთიერთობა მათ შორის იყო. დაგნიული გახდათ დიდი შვედი დრამატურგის ავგუსტ სტრინდბერგის სტაგონების წყარო, როგორც უთე ნეგატიური ნიშნი, ანუ სადაც ფატალური ქალია გამოყვანილი სტრინბერგის პიესებში, ეს არის დაგნიული, იმიტომ რომ იქ სტრინბერგს და დაგნის სასიყვარულო ურთიერთობა ცოტა სხვა მიმართ. ვერა ეს. Ну, ვიგელანდი, დაასნობილი მოქანდაკე ნორვეგიელი, რომლის პარკიც არსებობს ოსლოში 2000 ქანდაკება იქა. და ან ესეთი მოდერნისტული ეროტიკული კომპლექსია. ის ნუ თავისუფლად იყო შეყარებული დაგნიში, მისი ქანდაკებას კი შექმნა, მაგრამ მისგან უარი მიიღო შემდეგ და მან ეს ქანდაკება გაანადგურა, მაგრამ ბიუსტი და ეს ხალი უეცრად რატომღაც და ეს ხალი ხო, ეს ხალი აღმოჩნდა თბილისში. ხო, კიდევ ერთი თავი, მისი მეუღლე პოლონელი მწერალი სტანისლავ ფშიბიშევსკი თავის დროზე იმდენად პოპულარული იყო აღმოსავლეთ ევროპაში და მთელ რუსეთის იმპერიაში, რომ ყოველ წელს გამოდიოდა მის ხსრულებათა სრული კრებული. ხო, ну მაშინ ეხლა ეს წერალი უკვე ჩვენთვის შედარებით დაძველებული რა თქმა უნდა, მაგრამ მაშინ მას კითხულობდნენ, ну, ავიცი რა, ეჭავდნენ დემონიური წერალი. სიმბოლისტი წერდა ისეთ რაღაცებს, რაც მაშინ ძალიან აინტერესებდა ეს სასიყვარულოს ამკუთხედი, ასე თქვა, რომ ასე შედე, მაგრამ ქონდა ასეთი სატანისტური ტიპის ესე ტექსტებიც, რაც მაშინ ძა მოდაში იყო საუკუნეთა მიზნად. მესამე საუკუნის ბოლო მე-20-ის დასაწყისი და ამ ქალს მისგან ორი შვილი ყავდა და ისე მოხდა რომ რაღაც პერიოდში ისინი დაშორდნენ ერთმანეთს და დაგნისთვის ძალიან ძიმე პერიოდი იყო ჩავარდა დეპრესიაში და მისი და მისი მეუღლის მეგობარმა პოლონელმა ბიზნესმენმა, ახალგაზრდა ბიზნესმენმა, რომელიც სპონსორობდა მათ ბერლინში, როცა ცხოვრობდნენ ერთად, შესთავაზა რომ მოდი ჩაგიყვანა მე კავკასიაშიო, სადაც შესანიშნავი ჰაერია, შესანიშნავი ну депрессиის გადასაგდებელი ჩამო. ხო, ფაქტიურად რომ განეხარვა, ასე ვთქვათ, ეს პრობლემები, იმიტომ რომ ამ ახალგაზრდა კასის მამას აქ ჰქონდა მარილის ბიზნესი და თან ფინანსურად ეს ყველაფერთან ჩამოიყვანა. მაგრამ თვითონ ამ კაცს ჰქონდა პრობლემები, წინა ფსიქოლოგიური, თლა დაბალანსებული არისო, ისიც იყო შეყვარებული ამ ქალში. მოხდა ისე რომ ამ ქალმა უპასუხო დატოვა მისი სიყვარული, შეიძლება იქ კიდე უფრო, ну ამ რომანში ეს ყველაფერი ნაჩვენებია. და მან აიღო და ჩვენიერ დღეს, ლანჩის შემდეგ, თრემდა სავარგელში, დაგნიდა, ესროლა მას ტყვია და შემდეგ დაიხალა თვითონ ჯუბში და თავი მაგა ორმაგი თვითმყოფობა. პრაქტიკულად მას ის მართლა რომანივი ცხოვრება ჰქონდა. ხო, ითხოვდა აღწერას. კი, აშკარად ითხოვდა აღწერას, თუმცა მე ფოკუსირება არ გამიკეთებია მხოლოდ დაგნიუელის პერსონაჟზე. აქ ორი ისტორია კვეთს ერთმანეთს ამ წიგში. დაგნიუელის თბილისში ჩამოშვის და მისი დაღუპვის ამბავი, რა თქმა უნდა, მაგრამ მეორე უფრო ფართო რაღაცაა, უფრო ესეთი ფანტასმაგორიული, სიურეალისტური მე ვიტყოდი, საქმე ის გახლავთ, რომ დაგნისთან დაკავშირებულ თბილისურ ასეთ მითებში და ლეგენდებში ფიგურირებს გიორგი ბურჯიევი. რაც აბსოლუტური მითია, მე რეალურად ისინი არ შეხვედრიან ერთმანეთს, მაგრამ ნუ რომანის ეხლა ეგეთი რაღაცები არასუხებს აბსოლუტურად. აქედან ავაწყე მე სულ სხვა თემა, რომელიც გულისხმობს, რომელიც ეხება ძალიან ბევრ საკითხს იმ თვალსაზრისით, რომ აქ არის ესეთი ნახევრად პაროდიული, ნახევრად სერიოზული მითოლოგია ჩამოყალიბებული, თუ როგორ დაიწყო მე-20 საუკუნე, მე-20 საუკუნის ხელოვნებას, მე-20 საუკუნის პოლიტიკა, რა პრობლემები გაჩნდა იქ და რატომ მოხდა ის შემდეგ მე-20 საუკუნეში ის რაღაცეები, რაც მოხდა პოლიტიკაშიც და ხელოვნებაში. რა რაღაც კარკულზე კულტუროლოგიური კვლევა. ხო, რა თქმა უნდა, ოღონდ მიმეორებ ეს არის ესეთი კარნავალური, ესე ვთქვათ, ფანტასმაგორიული სტილი გაკეთებული. ერთი ესეთი რაღაც მაინტერესებს, რამდენთვის ეს არის უკვე ხელმეორე გამოცემა. ხო. აი თქვენ ამბობდით, რომ საქართველოს მასშტაბი სამწუხაროდ არ იძლევა ხო რაღაც საშუალებებს. რამდენად ბევრი გაიყიდა ეს პრაგმატიკული. ხო, რა თქმა უნდა, ეს გაყიდვაში ეს ციგნი გავიდა შარშან და მეორე გამოცემა გაკეთდა იმიტომ, რომ უკეთესი ხარისხია, უბრალოდ თვითონ ბეჭდური ხარისხია უკეთესი.
და გაყიდვაში ახლა არ არის აქ ეს ასევე ინგლისურენოვანი დიდი ბაზარი თბილისში. მაგრამ ეს ციგნი გამოიცა პირველი ყოვლისა, იმიტომ რომ ესე იგი ყოფილიყო საშუალება რომ რომელიმე დასავლელი გამომცემელი, დაინტერესებული იყო ამ ციგნის იქ გამოცემით. ამაზე მე ახლა მუშაობა მიდის. ეს ერთი, მეორეც, ნუ მოხდა ისე რომ ეს ციგნი წარდგენილია ძალიან სერიოზულ ლიტერატურულ პრემიაზე, საერთაშორისო ლიტერატურულ პრემიაზე, დუბლინის ლიტერატურული პრემია. რომელიც ესე რომელიც მონაწილეობენ ჩვენი სოფლის ბიბლიოთეკები, ისინი წარადგენენ თითო ციგნს ამ კონკურსზე. ეს უნდა იყოს ან ინგლისურენოვანი ციგნი, ან ინგლისურად ნათარგმნი. ვინაიდან შარშა ყოფილიყო გამოსული შარშა. თუმცა ეს პრემია არსებობს 96 წლიდან და ძალიან სერიოზულ ხალხს აქვს მიღებული ეს პრემია, ისე რომ მე მსხვენია კიდევაც მათი დასაღები, მაგრამ აი ეს დავასახელე. ზოგადად მიშელ უელბეკს და ორჰან პამუკს აქვს მიღებული ეს პრემია. ნუ ძალიან ესე იგი ნაპოპოვი აქეთ ორჰან პამუკს. ხო, გასკვამდა, ნუ ესე იგი ამათ მარაკაში მეც გამრია იმ ფაქტმა, რომ საქართველოს ინგლისურად პრაქტიკულად არავინ არ წერს და მე რამოდენიმე წლის წინ გავიგიჟეთ, ავიდე დავწერე რომანი ინგლისურად. და აი სწორედ ამ კონკურსისთვისაც მოხდა სწორედ ამ მეორე გამოცემა, რომ ხარისხი ყოფილიყო კარგი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ეგზემპლარი უნდა ჩავდეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი კითხულობს ამ კონკურსისთვის. საკმაოდ სერიოზული ჟურია და სხვადასხვა ეტაპებზე უფრო მატულობს წიგნების რაოდენობა, რომელიც იქნება გაგზავნა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო, რომ მე წარმატებას გისურვებთ, მადლობა თქვენს. დუბლინის პრემია და ყველა ჩვენს მაყურებელს ვურჩევ, თქო თუ თვითონ არ კითხულობს ინგლისურად, თავისი უცხო ენოვანი სტუმრებისთვის და მეგობრებისთვის შეიძინონ მართლაც თბილისის 20-საუკუნის დასაწყისის თბილისი მართლაც ძალიან საინტერესო პერიოდია, რო არაფერი თქვა წინოლე ქალბატონზე, რომელზეც საუბარი ამ წიგნში. მატრიცა პრაქტიკულად დამთავრებულია. ბოლოში ტრადიციულად შეგახსენებს, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვაწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე, რომელიც მისამართსაც ამ წუთებში ეკრანზე ხედავთ. შეხვდებით ერთმანეთს ორ შაბათს, ზუსტად 10-ზე, 19-ზე, მატრიცაში. ნახვამდის. Thank you.